კარა მიუღებლობა. კი, ნამდვილად პირველი არისო ის შეფასებები, რაც მოვისმინეთ ქართული ოცნების მხრიდან, როდესაც ისინი კითხვის ნიშნის ქვეშ აყენებენ. ძალიან მაღალი ავტორიტეტის მქონე ორგანიზაციების ანგარიშებს და განცხადებებს. ჩვენ მაგალითად გვახსოვს ივანიშვილი პრემიერების დროს, როგორ აყენებდა კითხვის ნიშნის ქვეშ, მაგალითად მსოფლიო ბანკის მონაცემებს, როგორ აყენებდა კითხვის ნიშნის ქვეშ თეატრ ლუკიანი, მაგალითად სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილებას, იქნებოდა ეს რუსთავიორთან მიმართებაში თუ მანო მერაბიშვილთან მიმართებაში. ასე რომ მაღალი ავტორიტეტის მქონე ინსტიტუციების და ორგანიზაციების კითხვის ნიშნის ქვეშ დაყენება არ არის პირველი შემთხვევა ქართული ოცნების მხრიდან, თუმცა მათთვისაც კი გასაკვირად ასეთი ორგანიზაცია, ასეთი რადიკალური ანგარიშს აქვეყნებს, ხელისუფლებამ რა უნდა მიიღოს, რა გზავნილს უგზავნის ეს ორგანიზაცია საქართველოს ხელისუფლებას? ქართული ოცნებისთვისაც კი, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რადიკალური იყო და გასაკვირი იყო ის ტიპის შეფასებები, რაც მოვისმინეთ. მიუხედავად იმისა, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ისინი ხშირად ესხმიან ხოლმე თავს დასავლურ ინსტიტუციებს, და მე მგონი ამით უკვე ისინი რეალურად დაადგნენ რაღაც იანუკოვიჩის და პუტინის გზას, როდესაც ნაცვლად იმისა, რომ საკუთარ პრობლემებს შეხედონ კრიტიკულად, ისინი თავს ესხმიან მაგალითად Freedom House, თავს ესხმიან მაგალითად Washington Post, თავს ესხმიან მაგალითად მსოფლიო ბანკს, თავს ესხმიან მაგალითად ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოს. ანუ ეს მიანიშნებს რეალურად ძალიან ღრმა კრიზისზე ქართული ოცნებაში. ერთ-ერთი საკითხი, რაც იწვევს პროტესტს ხელისუფლების, მათთვის ღიმილის მომგვრელი და ტენდენციური ეს საკითხი, რომ ახლა მედიის მდგომარეობა არ არის ისეთიო, ამბობს ხელისუფლება, როგორიც იყო სააკაშვილის მმართველობის ბოლო წლებში 2009-10 და ასე შემდეგ, ხო? მათ ამის არ ჯერათ. თუმცა ამ დასკვნაში ეს წერია, საერთაშორისო ორგანიზაციის დასკვნაში. თქვენ რა შეგიძლიათ გითხრათ, რით დაასაბუთებთ იმას, რომ იდენტური ვითარებაა მედიაში ახლაც იმისა, როგორიც იყო ეს სააკაშვილის დროს? იცით, არის რეალურად ხა ჩემი დასაბუთება არ შეჭდება ამ დასკვნას. მე შემიძლია რომ უბრალოდ ქართულ ოცნებას კიდევ ერთხელ მიუთითო, რომ გადაიკითხონ ეს დასკვნა და თავად ნახონ, რაზე საუბრობს ეს დასკვნა. ძალიან დეტალურად არის აღწერილი მაგალითად ის პროცესები, რაც მიმდინარეობს საზოგადოებრივ მაუწყებელზე. პირდაპირ არის საუბარი იმაზე, რომ ვასილ მაღლაფერიძე, რომელიც მუშაობდა მეცხრეარზე და ბიძინა ივანიშვილის ხელქვეითი იყო პირდაპირ, თქო, რა თქმა უნდა, მისი მოსვლის შემდეგ საზოგადოებრივ მაუწყებელზე დაიწყო ძალიან არაჯანსაღი, ძალიან არადემოკრატიული პროცესები, რომლის შედეგადაც დაიხურა საავტორო გადაცემები, რომლის შედეგადაც მივიღეთ ბორდი, რომელიც არის პრაქტიკულად სრულად მიკერძოებული ერთი წევრის გამონაკლისის გარდა, რომელიც რა თქმა უნდა იყო ოპოზიციის და საერთაშორისო საზოგადოების ზეწოლის შედეგი. საუბარი მაქვს ნინია კაკაბაძეზე, რომლის არჩევაც მოუწია უბრალოდ უმრავლესობამს, და საუბარია ასევე რა თქმა უნდა რუსთავიორზე, რომლის მიმართ სასამართლო გადაწყვეტილებამაც არამხოლოდ გამოავლინა ის, რომ ბიძინა ივანიშვილი ებრძვის დამოუკიდებელ მედიას და მას სურდა, რომ იმის საფარქვეშ, რომ თითქოს მფლობელისზე იყო საუბარი, რეალურად ჩაეხშო ყველაზე კრიტიკული და ყველაზე ყურებადი ნაციონალური არხი დღევანდელ მოცემულობაში, არამედ ასევე მეტყოლებს იმაზე, რომ მთელი სასამართლო სისტემა მოქმედებს უნისონში და არის სრულ დაქვემდებარებაში ბიძინა ივანიშვილის ინტერესებში, როდესაც იკვეთება მისი პირადი ინტერესი და როდესაც იკვეთება მისთვის მნიშვნელოვანი საქმე. ხავტონტინა, ნახეთ რა არის მიუღებელი განსაკუთრებით ქართული ოცნებისთვის, როდესაც ხდება შედარება პერიოდთან, როდესაც ნაციონალური მოძრაობა იყო ხელისუფლების და როდესაც აი მკულების მიხედვით აღმოჩნდა, რომ როდესაც ყველაზე მძიმე დრო ედგა მედიას, მათ ასევე შეუძლია ამ შემთხვევაში სუბიექტურადაც თქვა, გვედგა მედიას, იმ პერიოდს ადარებენ დღევანდელ პერიოდს, როდესაც მათი აზრით მედია არის შეუდარებლად თავისუფალი. არის თუ არა ამაში ობიექტური წენა? იცით რა არის, მათი აზრი ამ შემთხვევაში ძალიან სუბიექტური და მიკერძოებულია, იმიტომ რომ ესენი არიან ადამიანები, რომლებიც გვეუბნებოდნენ, რომ რუსთავიორის ირგვლივ განვითარებულ მოვლენებს მაგალითად არაფერი საერთო არ ჰქონდა ბიძინა ივანიშვილის სურვილთან, რომ ჩაეხშო დამოუკიდებელი მედია საშუალება. ანუ ისინი ძალიან არაგულწრფელები არიან, როდესაც საუბრობენ საკუთარ მოსაზრებებზე, იმიტომ რომ რეალურად ივანიშვილსაც სურდა, რომ არამხოლოდ საქართველოს მოსახლეობას, არამედ
ასევე საერთაშორისო საზოგადოებას დაეჯერებინა იქ, რომ აქ იყო მესაკუთრის ირგვლივ არსებული პრობლემა და საქმე არ ქონდა დამოუკიდებელი მედიის ჩახშობის მცდელობასთან. შესაბამისად, ხა რა თქმა უნდა, მათი განცხადებებიც ვერ იქნება სერიოზული. გამოდის მაინც რუსთავი ორის საკითხი. არა მხოლოდ, რა თქმა უნდა, საზოგადოებრივი მაუწყებელი გვარი და სახელით საზოგადოებრივი მაუწყებელი, რომელიც გვარი და სახელით არის ნახსენები, სადაც კრიტიკული გადაცემების გადადახურვა არის ნახსენები პირდაპირ, სადაც ასევე ნახსენებია ის, რომ GDS-ის მეცხრე არხის GDS-ის მაესტროს და იმედის ჰოლდინგად გადაქცევა, ანუ მერჯერი, ასე ვთქვათ, ხო, ასევე ემსახურებოდა რა თქმა უნდა იმას, რომ მივიღებდით შერწყმადი, ახ ემსახურებოდა იმას, რომ მივიღებდით სრულად ხელისუფლების მიერ კონტროლირებად მედია მაუწყებლებს, ანუ რეალურად მხოლოდ რუსთა, რა თქმა უნდა, ხა რუსთავი ორი გამოკვეთილია როგორც მთავარი საქმე, ასევე ნახსენებია და ნუ დავივიწყებთ და არ არის Freedom House ერთადერთი საერთაშორისო ორგანიზაცია, რომელიც უკიდურესად კრიტიკულად საუბრობს ამ საქმეზე, ავგან მუხთარის ჟურნალისტის გატაცება. ეს ცალკე საკითხია, სადაც უშიშროებით, თუმცა ესეც განიხილება მედია, რომელიც ამ ორგანიზაციამ მდგომარეობის მიხედვით შეადარა სააკაშვილის პერიოდს და სასამართლო, რომელზეც თქვა, რომ მიუხედავად